ამ დაშიო გალობდი მე დედასუნთა ძალიან რომ მე გალობა სკოლიდან რომ მოვდარ ხოლმე ყოველთვის უფრო შემოვალ ხოლმე დედასთვის სანთელს დავატებ და მე მივდივარ ხოლმე სახლში პირველი ლექსი დავწერე როდესაც ვიყავი 11 წლის და ძალიან მოსწონდა ჩემი ლექსები და ძალიან უყვარდა როცა წერდი და უკითხულობდი ახლაც ვაგრძელებ და ყველაზე მეტად მიყვარს ლექსი რომელსაც დავარქვი დედა დედა როდესაც არ გყავს ცოცხალი შენთვის სამყარო ცარიელდება ვინ იცის რამდენს იკვნესებს გული ვაიმე დედა ძვირფასო დედა რა ეშველება იმ ცრემლებს წმინდას დედის მაგივრად უბეს რომ მიწყობს მე დედა მყავდა ნაჯაბნაშრომი სათნო კეთილის სამაგალითო ვივლი ვიცოცხლებ მივხედავ ოჯახს სიცოცხლე ღმერთით ისე გრძელდება და მაინც მძიმდება ყოფნა უდედოდ როცა გაკეთდება